მერვე საუკუნეში სარკინოს და უღელმა მძიმე დღეში ჩააგდო ქართლი. ჩვენი მტერე განადგურების საუკეთესო საშუალებად ქრისტიანული სარწმუნოების აღმოფხვრას მიიჩნევდა. ბევრი გადადრიკეს კიდეც ეშმარიტებისაგან 766 წელს კახეთის აჯანყებამ მტერმა სისხლში ჩაახშო. დამარცხდა აჯანყებული ქართლიც. ქართკახეთის აჯანყების ხელმძღვანელობა ქართლის ერისმთავარს ნერსეს დაბრალდა და არაბთა ამირა მის ბაღდადში იხმო. 3 წელი გაატარა ნერსემ არაბთა ტყვეობაში. მან გაიცნო 17 წლის დემილონ საცხებლე აბო, რომელიც განთავისუფლების შემდეგ თან წამოჰყვა ერისმთავარს საქართველოში. მიუხედავად ერის უბედურებისა, აბო გაკვირვებული იყო ქართველთა ზნეობით. იგი სწავლობდა ქართულ ენას და დიოდა ეკლესიაში. ესაუბრებოდა საღვთელოებას, ლოცულობდა მართან ერთად და მარხულობდა. აბო მთელი სულითა და გულით ცდილობდა ქრისტიანობის მიღებას და ნერსესთან ერთად ხაზარეთში ყოფნისას მოინათლა კიდეც. შემდგომმა პოლიტიკურმა მოვლენებმა ნერსეს საშუალება მისცა ისევ ქართლს დაბრუნებულიყო. მასთან გამოჰყვა აბოც. 3 წელი მოღვაწეობდა აბო თბილისში და ქადაგებდა ქრისტიანობას. ძველმა თანამემამულეებმა დაასმინეს იგი, შეიპყრეს და სატუსაღოში ჩააგდეს, მაგრამ სტეფანოს ერისთავის თხოვნით მალე გაათავისუფლეს. მალე თბილისში ახალი ამირა დაასვეს და მისი ბრძანებით მსახურებმა შეიპყრეს ნეტარი აბო და მსაჯულს წარუდგინეს. ყველანაირად ეცადნენ აბოთ გადაბირებას, მაგრამ წმინდანი მტკიცედ იდგა. განრისხებული მსაჯულის ბრძანებით აბოს ხელფეხზე ბორკლი დაადეს და საპყრობილეში ჩასვეს. ქრისტესთვის დათმენილმა ჭირმა კიდევ უფრო მეტი სიყვარული დაყავსო ნეტარი. მან თხოვა ქრისტიანებს გაეყიდათ მისი სამოსელი, ეყიდათ სანთელ-საკმეველი და ქალაქის ეკლესიებისათვის შეეწირათ. წამების დღეს წმინდა აბომ დაემბარა პირი, იცხო ზეთი, მიიღო წმინდა ზიარება და 100 სადღესასწაულოდ განემზა და საწამებელად. მეორე დღეს ამირამ მისი მოკლა ბრძანა. წმინდა აბომ დაიწყო გულზე ხელები და სიხარულით მოუდრიგა თავი ქედი მახვილს. ჯალათებმა სამჯერ სუბუქად დააკრეს მახვილი იმედით, რომ სიკვდილში წმინდანი უარყოფდა ქრისტეს, მაგრამ აბო ბოლო წუთებში ხნედ და უდრეკად იდგა. უჯულოებმა წმინდანის გვამზეც კი იძიეს შორი. მისი წმინდა სხეულით დასაცმელებთან და მისივე სისხლით გაშხეთილ მიწასთან ერთად ტომარში ჩადეს, ქალაქიდან გაიტანეს და მტკვრის პირას დაწვეს. ფერფლით ცხრის ტყავში გაახვიეს, მტკვარში გადააგდეს მართლმადიდებლური ეკლესიამ ამოდის წმინდას 21 იანვარს ხსენიებს.